მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 5 წლის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში სოფლის მეურნეობაში 131 მილიონი ლარი დაიხარჯა. აქედან 73 მილიონი ლარი სახელმწიფო ბიუჯეტიდან იყო გაწერილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა შედეგი გამოიღო რეგიონში სოფლის მეურნეობის მიმართულებით დახარჯულმა მილიონობით ლარმა. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე და ფერმერთა საბჭოს თავმჯდომარე გიორგი მერაბიშვილი. მოგესალმებით, ბატონებო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. სამცხე-ჯავახეთის სამმართველომ, ესე ვთქვათ, ეს მუშაობის შედეგები შეაჯამა გუში და სწორედ იქ დაითვალეს თანხაც და განხორციელებული პროექტები. ორივე თქვენგანი ესწრებოდა შეხვედრას. თქვენ ჩაიბარეთ ანგარიში, ბატონო გიორგი. რაში დაიხარჯა 131 მილიონი ლარი, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, რა გაკეთეთ და ამ თანხაში რეგიონში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა მოწვევისათვის პირველ რიგში და გადავიდეთ ახლა საქმეზე. რაში დაიხარჯა ეს 131 მილიონი? როგორც სოფლის მეურნეობის სამმართველოს უფროსის მოადგილე მამუკა თამარაძემ წარმოადგინა ანგარიში და სტატისტიკური მონაცემები, ამ მონაცემების მიხედვით ეს თანხები გახარჯულია მიზნობრივ პროექტებზე, რომელიც განხორციელდა სხვადასხვა პროგრამების მეშვეობით. ეს არის იგივე თქვათ კოოპერატივის მართვის სააგენტოდან მეფუტკრეობისთვის გადაცემული სკების პროგრამის ფარგლებში დახარჯული თანხები, აგრეთვე ციბრუტების შესანახი ჭურჭელის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ერთი მიმართულება იყო თქვათ მიზნობრივი პროექტები, რომელიც განავითარა კოოპერატივის მართვის სააგენტომ. შემდეგ აპმას პროექტები, რომელშიც პროექტების მართვის სააგენტო ქვია, პროექტების მართვის სააგენტო სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის სააგენტოს მიერ გახარჯული თანხები, აგრეთვე დანერგე მომავლის პროექტის ფარგლებში იყო რამდენიმე პროექტი რეგიონების მასშტაბით და აი ეს ყველა პროექტების ჯამური თანხამ შეადგინა 131 მილიონი ლარი. შეგიძლიათ გითხრათ, ორივე თქვენგანი სოფლის მეურნეობაში უშუალოდ არის ჩართული, გარდა იმისა, რომ გიკავიათ გარკვეული ხელმძღვანელი პოზიციები ამ მიმართულებით, ანუ ამ ვითარებას აფასებთ როგორც ფერმერებიც და როგორც მენეჯერებიც, შეიძლება ითქვას. პირადად თქვენ რას ხედავთ? 131 მილიონი ლარი საკმაოდ სოლიდური თანხა. გასაგებია, რომ ეს არის გაწერილი დაახლოებით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის 6 წელზეც, თუმცა ახალ გადაცემის დასაწყისში ვთქვი 5 წელი. რა გაკეთდა ამ თანხაში? ანუ თქვენ რას ხედავთ? ანუ რამდენად წინ წავიდა ეს დარგი? მოკლედ ვიტყვი, რომ დავამატებ პირველ შეკითხვას, ასე ვთქვათ, რა კიდე დავამატებ ინფორმაციას, რომ პროექტების მართვის სააგენტოს თანხები იყო ამაში. ამაში არის რამოდენიმე ძირითადი პროექტი, რომელიც ამ 5 წლის განმავლობაში განხორციელდა. ეს პირველი ეგრეთ წოდებული ხნათესვის და ბარათების ცნობილი პროგრამა, რომელიც 4 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. 32000 ლარი დაიხარჯა ჩვენს რეგიონში. 32 მილიონი. მილიონი უკაცრავად. დიახ, მადლობა, რომ შემახსენეთ. დიახ, და ძირითადი თანხობრივად, ასე ვთქვათ, ამ პროექტზე. ამაზე მოდის, ანუ ცირემწიან ფერმერთა პროექტი ერქვა ამას და ამ 4 წლის განმავლობაში 32 მილიონი წავიდა, რომელიც პრაქტიკულად 50% გადავდით, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ 131-დან ეს 131 არის ფერმერების წვლილით და მონაწილე ჯამში და ადამიანების, კი, ჯამში და სახელმწიფო მუშაობა სადღაც 73 მილიონი. დიახ, 73 მილიონი ლარი დახარჯა. მუშაობა. დიახ. 32 უკვე, ასე ვთქვათ, ამ პროექტიდან წავიდა, ფერმერებიციან ფერმერთა პროექტიდან, რომელიც ადრე უკვე ქონდა ამ პროექტს. დიახ, არაერთი გადაცემა მივუძღვენით და სტატია ამ თემას, რამდენად იყო შედეგიანი ეს პროექტი, თუმცა ეს მაინც აქტუალური თემაა. მოკლევადიანი ეფექტის მომტანი პროექტი, რომელმაც ძალიან დიდი ხარვეზები ჩაიარა, ჩემი აზრით, ჩემი შეფასებით, თავის დროზეც ვამბობდი ამას, და მაგრამ ნუ დამთავრდა და ეს 2 წელია უკვე ეს პროექტი აღარ გაწუხებს. არის კიდევ დანერგე მომავალი, ასევე სადაზღვეო პროგრამა, რომელიც თითქმის 5 წელია ყოველწლიურად ხორციელდება. არის კიდევ აგრო მცირე, ასე ვთქვათ, დაკრედიტების პროგრამა და სხვადასხვა საქართველოს პროგრამა. აწარმოე არა, აწარმოე მიკრო
საგე საგე კი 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 სასხების პროგრამა სასხების გაცემის თვალსაზრისით კი კი და ეს ჯამში საბოლოო ჯამში აი რა ხედავთ რეალურად რო ვთქვა ძალიან დიდ ეფექტს ვერ ხედავთ ძილი ეფექტი რა არის არის და აი ანუ 6 წლის განმავლობაში 50000 ფერმერზე კი ახლა ჯამურად 131 მილიონი ლარი ჟღერს რა რეალურად გადაიანგარიშოთ 6 წლის განმავლობაში 50000 ფერმერზე ეს არ არის ის თანხა რომელიც მნიშვნელოვან ეფექტს მოგვიტანს და მნიშვნელოვან წინსვლას აჩვენებს სოფლისო. გოგოს დაუთანხმები მე და ვიტყვი იმასაც რომ შედარებისთვის ხო ჩვენ რეგიონს არ აქვს ესეთი მაღალი წილი მთლიან საქართველოსთან შედარებით და ვიცხოვრეთ რაში. იქ ჩვენ გუშინდელ პრეზენტაციაში წარმოგვიდგინა სამსახურმა წარმოგვიდგინა სტატისტიკა სხვა რეგიონებთან მიმართებაში ჩვენი რეგიონის და მინდა გითხრათ რომ ჩვენ სადღაც მე-6 ადგილს ვინაწილებთ მთლიან საქართველოში რა თქმა უნდა ჩვენს ღარები ასე ვთქვათ რეგიონებიც აღმოჩნდნენ, მაგრამ კახეთი მაგალითად, კახეთმა წმინდა დაფინანსება სახელმწიფოსგან სადღაც 700 მილიონი მიიღო ამ 6 წელიწადში. ანუ ბევრად უფრო მეტი ვიდრე იყო მეტი არა, ანუ მე ვიტყვი რამდენიმე რეგიონი ჩემს საქართველოსზე მეტიც აქვს რა დაახლოებით. თქვენ მუშაობთ უშუალოდ მეფუტკრეობის მიმართულებით, ხომ ასე? შეგიძლიათ მითხრათ, აი ბოლო 5 წლის განმავლობაში უშუალოდ ამ დარგში თუ გვაქვს წინსვლა, წარმატება და აი რა არის ის ხელშესახები შედეგი, რაზეც შეგვიძლია რომ დღეს ვილაპარაკოთ? თუნდაც მეფუტკრეობაში. კი ბატონო. ეს ის ფერმა რაც თქვენთან ძალიან ახლოს დგას. კეთილი გასაგებია, კი ბატონო. მეფუტკრეობაში მე დიდი ხანი არ არის რაც ჩავერთე, მაგრამ როცა ჩავერთე უკვე დააწყებული იყო სახელმწიფოს მიზნობრივი პროგრამები, როგორც აღნიშნეთ კოოპერატივის მართვის სააგენტოს პროგრამები. და ჩვენ ჩავერთეთ ჩვენი კოოპერატივის დან სკების სტესკების გადმოცემის პროგრამაში ასისკა გადმოგვეცა სადაც 30-70%-ზე იყო თანამონაწილეობის თანაფარდობები და ეს მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და კიდევ სხვა მეფუტკრეებისთვის თუმცა შენიშვნის სახით ვიტყოდი რომ ხარისხთან ცოტა პრეტენზიები ჰქონდა სკების ხარისხთან და ალბათ მომავალში თუ გაითვალისწინებენ ამ ჩვენ პრეტენზიას და ჩვენს უკმაყოფილებას ასე ვთქვათ, ზუბუქად ვთქვათ. ეს აი რომ ავიღოთ ერთი აი საშუალო მცირე ფერმერი, რომელიც მეფუტკრეობითაა დაკავებული, დღეს ის უფრო ძლიერია ვიდრე იყო 4-ან 5 წლის წინ შეგვიძლია და რაში გამოიხატება ეს სიძლიერედი? ახ კი ბატონო, გავაგრძელებ. პარალელურ რეჟიმში არასამთავრობო ორგანიზაციები სხვადასხვა დონორი ორგანიზაციები აფინანსებენ გრანტების სახით მეფუტკრეობის დარგს. მე მინდა გითხრათ, რომ ავსტრიის განვითარების სააგენტოს გრანტი გადმოგვეცა ჩვენ გრანტის სახით მივიღეთ 21000 ევროს ღირებულების აღჭურვილობა, რომლითაც საშუალება მოგვეცა ჩვენ შევგექმნა გადამამუშავებელი საანქრო და აგრეთვე განგვევითარებინა პირველადი წარმოების მიმართულება. აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ UNDP-ის, ანუ გაეროს განვითარების სააგენტოს მეშვეობით ტარდებოდა 68 დღიანი ტრენინგი მეფუტკრეობაში. მოწვეული იყვნენ სხვადასხვა სპეციალისტები ამ დარგის საქართველოდან, საქართველოში მოქმედი სპეციალისტები და მნიშვნელოვნად ამაღლდა მეფუტკრეების ცოდნა. აი გამოცდილი მეფუტკრეებიც რო იყვნენ და ეგონათ რომ რაღაც ცოდნის მატარებლები იყვნენ, აღმოჩნდა რომ ბევრი რაღაცა შევიძინეთ აი ამ ტრენინგების მეშვეობით. აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაციები სხვა მიმართულებით ატარებდნენ ტრენინგებს და საბოლოო ჯამში მინდა იმის აღნიშნა რომ ზოგადად ერთი ნაბიჯი წინ წავიწიეთ მეფუტკრეობის დარგში. ორიენტირი გვაქვს, აი თუნდა ვიმოძრაოთ, ბოლო წერტილი ვიცით სად უნდა მივიდეთ და აი ნელა-ნელა, თუმცა ეს არ არის საკმარისი. იმდენი მნიშვნელოვანი პრობლემაა მეფუტკრეობაში,
რომ ამას ეტაპობრივად დიდი ძალისხმევა ჭირდება, რომ მოგვარდეს. დიახ, გურამ, ეს რაც შეეხება მეფუტკრეობას, დიახ. ანუ ცირემიციან ფერმერთა პროგრამამაც და გნებავთ ზოგადად ამ პროგრამის მიღმა დახარჯულმა თანხამაც, რამდენად გააძლიერა ფერმერები და ძირითადად რა სფეროში და რა მიმართულებაში, ანუ რომ უყურებთ, სად უფრო ყავს დღეს ძლიერი ფერმერი მესაქონლეობაში, მეხილეობაში, ანუ შეგიძლიათ გამოყოთ რომელიმე დარგი, რომელიც თქვენი, ასე ვთქვათ, დაკვირვებით რაღაცნაირად უფრო წინ წამოიწია ბოლო წლების განმავლობაში რეგიონში და აი რა მიმართულებას შეგიძლიათ გაუსვათ ხაზი ამ თვალსაზრისით? სამწუხაროდ მე ვერ გამოვარჩევ რომელიმე ასეთ ახალ და რაღაცა სიახლეს ვერ ხედავ, თუმცა მეცხოველობაში გარკვეული რაღაც წინსვლები არის, მაგრამ მე ვიტყვი, რომ იგივე დაავადებების კონტროლის მექანიზმში სამწუხაროდ ვერ ხედავ სიახლეს, პირიქით პრობლემები ბევრი აწუხებს იგივე მეცხოველობის დარგს. მეფუტკრეობაში საკმაოდ კარგი წინსვლებია, იგივე გაერთ კოოპერაციები, ასე ვთქვა, თუ მუშაობს მეფუტკრეობაში, მუშაობს ეხლა. მე მაგას ამას აქტიურად ვიტყვი. კოოპერატივებთან დაკავშირებით, ხო. და მაგრამ ეს წინ გადადგმული ნაბიჯია და იგივე კოოპერატივებს ბევრი არასამთავრობო ეხმარება და ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ იგივე პრობლემები უკვე აწუხებს მეფუტკრეობას რეალიზაციის და იგივე დაავადებების და კიდევ ანტიბიოტიკების ცნობილი პრობლემა, რომელიც კოოპერატივები ახსენებს. ხო, მემცენარეობაში ვიტყვი, რომ მეკარტოფილეობაში რაღაცა იგივე თავდაპირველად ამ 6 წლის განმავლობაში თუ ავიღებთ, პირველი 3 წელი კარგი იყო, მაგრამ მეორე 3 წელი, ეს ბოლო 3 წელია პრაქტიკულად კატასტროფაა და პირდაპირ ანუ რეალურად ვით განამდე ხნავდა და ამუშავებდა და ასეც აპელირებდა სახელმწიფო რომ გაკორდებული ფართობები მოიხნა, ისევ გაკორდდა მას შემდეგ რაც ეს პროგრამა დაიწყეს. შეიძლება გარკვეული, ისევ ამბობდი ყოველთვის ამას, რომ მოხნა და მოხნა ყოველთვის კარგი იყო იმ ეტაპზე, მაგრამ მოხნა არნიშნავს ერთი წელის და ორი წელის მოხნა არნიშნავს, რომ ეხლა ისე მოსავლიანობა უნდა გაიზარდოს, რა და ეს უნდა იყოს სტაბილური და უნდა იყოს ეხლა ისე ეს ტენდენცია შეინიშნება, რომ ისე მიტოვების გზაზეა, იმიტომ რომ მეკარტოფილეობა წამგებიანია ბოლო 3 წელი. და ეს ლოგიკაშია, ეს არნიშნავს იმას, რომ დღეს თუ ჩავდებთ ფულს, ხო, აუცილებლად ანუ ამას მთლიანი ჯაჭვურად უნდა შევხედოთ და ასე ვთქვათ, მთლიან ციკლში უნდა ჭრილში ციკლში უნდა შევხედოთ სოფსმეურნებას, თორე ისე ვერანაირ ეფექტს ვერ მივიღებ. თუ ახლა მოახმევინეთ და ამითი რაღაც მოსავლიანობას გავაზრდით, ეს არ არის სწორი. კი, მოხნავს დათესავს, მაგრამ მოსავალი შეიძლება იმას დაბალი მიიღოს, ვიდრე შარშანკოც. ეს ჩვეულებრივი ამბავი ყველა მიცის, ეს სოფსმეურნეობის სპეციალისტები, მაგრამ სახელმწიფო ამითი ალერგიებს ამთხარ ჩემი აზრით უფრო სწორი იქნება უფრო ისეთ დარგებში ჩადება ფულის, რომელშიც აუცილებლად ამოიღებს ასე ვთქვათ იგივე მელიორაციას, რომელსაც რამოდე 10 მგონი 10 წელია ვიძახი. დიახ, აი ვიდრე გამოსავალზე და დავუშვათ იმ პრიორიტეტებზე ვისაუბრებდით, რა პრიორიტეტები უნდა გამოიყოს ამ მიმართულებით, მითხოთ კითხოთ კოოპერატივებთან დაკავშირებით. ბოლო პერიოდში ჩვენ გვესმის, რომ უკეთესია თუ შეიქმნება კოოპერატივები, ეს არის ის მიმართულება, რასაც კარნახობს ევროკავშირი, ეს არის გზა ევროპისკენ. ვიცით, რომ ცირე ფერმერების გაერთიანებით ბევრად მეტი სარგებლის მიღება შეიძლება და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რატომ შეიძლება იყოს კოოპერატივი კარგი, მაგრამ რეალურად სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით შეცვალა რაიმე კოოპერატივების შექმნა? ნაწილობრივ შეცვალა. იმიტომ რომ მეფუტკრეობის თვალსაზრისით არის, აი კი ბატონო, აი რა შეცვალა თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ანუ რეალურად ჩემ პარტნიორებთან ერთად კოოპერირება მიწევს მაგალითად მოვლაპატრონობაში. საფუტკრის მოვლაპატრონობაში, შხამქიმიკატების კი არა, მედიკამენტების შეძენაში. ანუ როდესაც მივდივართ და ყიდულობთ 3 თუ 5 თუ 10 ფერმერი ერთად, დისკაუნტი გვაქვს, ან ფასდაკლება გვაქვს და მნიშვნელოვნად დიდი რაოდენობით რა გვაქვს, საკმაოდ მნიშვნელოვან ფასდაკლებასაც გვიკეთებენ ხოლმე, ეს ერთი პლუსი. მოვლაპატრონობაში რაც შეეხება ახლა
ხუთი ფერმა ერთად ვივდივართ, ერთად პატრონობთ, ერთად ამთავარებთ დაახლოებით ერთდაიგივე ტერიტორიებზე და ხელს უწყობთ ერთმანეთს. ფინანსების მოძიებაში რამდენად გეხმარება? ფინანსების მოძიებაშიც გეხმარება, იმიტომ რომ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, თქვათ კოოპერატივის მიმართ რაღაც პროგრამები ჰქონდა წარმოდგენილი და საგადასახადო კუთხითაც შეღავათებია, რა თქმა უნდა. და თუმცა ეს არის ზღვაში წვეთი, რაც სიკეთე ჩანს. უფრო მეტი შესაძლებლობა მეფიქროთ, რომ უნდა გამოვიჩინოთ რეალიზაციაში, ერთობლივ გაყიდვებში, ერთობლივი ნაწარმის შექმნაში. აი ახლა წარმოვიდგინეთ როგორი სიტუაციაა, თქვათ ერთად ვულით, ერთად თანამშრომლობთ, ერთად ვივდივართ, ერთად ვაკეთებთ საქმეს, მაგრამ საბოლოო ჯამში პროდუქციას ყველა თავისი მიაქვს სახში. საერთო გაყიდვები ჯერჯერობით არ გვაქვს. ეს რა თქმა უნდა პრობლემა, თუმცა ამას თავისი მიზეზები აქვს, რატო არ გვაქვს. ეს ამას თავისი პრობლემატიკა აქვს, თუ საშუალება და როგორ ექნება ამაზეც შევიძლია ვისაუბროთ. დიახ, რადგან ჩვენ საუბრობთ, ანუ ძირითადად მაინც სოფლის მეურნეობის განვითარების, ასე ვთქვათ, მიმართულებებზე, შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ აი იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც უკვე გვაქვს, შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, გურამ, რომ კოოპერატივების დანერგვამ და შექმნამ რეალურად სოფლის მეურნეობის განვითარებას მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი ჩვენს რეგიონში, შეგვიძლია ვთქვათ. შეუწყო, მაგრამ მნიშვნელოვნად მნიშვნელოვნად არ. ნაწილობრივ კი. ანუ ეს არის პერსპექტივა. ეს არის უფრო პერსპექტივა, ვიდრე უკვე რეალობა. ამის რატომ ვერ ვაქციეთ უფრო მეტად? დროს ჭირდება ამას, თუ ეს არის ფერმერებზე მენტალიტეტი ჭირდება და მე ვიტყოდი ერთი ჩემი აზრით, ერთი წამალი არსებობს ამისი. როგორც კი გამოჩნდა პირველი წარმატებული კოოპერატივი, რომელიც თქვათ იგივე მეფუტკრეობაში ექსპორტზე გაიტანს რაღაც რაოდენობით, მისაბაძი მაგალითი გახდება. მე გარწმუნებ, რომ აი ამ კოოპერატივის გარშემო დაირაზმებიან ყველა კოოპერატივები და ინდივიდუალური მეტად. თქვენ ევროპის ბაზარს გულისხმობთ ალბათ. ევროპის ბაზარსაც გულისხმობ და სხვა ბაზარებს, შიდა ბაზარსაც გულისხმობ. როგორც კი წარმატება გამოიკვეთება, მე რწმუნებ, რომ მე ისე ვამბობ რა, დაიდაზმება კი ბატონო რა, ფიქრობაში ასე ჩანს მოულჩენ. კი, რა თქმა უნდა, მე ფიქრობაში კიდე ნებისმიერ დარგში მასია, უბრალოდ ჩვენ ისე ვიმეორებ, მე ძალიან დიდ აქცენტებს, ასე ვთქვათ, გარე ბაზრებს ვივახცევთ, იმიტომ რომ ჩვენი ბაზარი გვიჭირს ჩვენ თვითონ რა. ანუ მეფუტკრეობაში მათ შორის რა, შიდა ბაზრის მოთხოვნილების დაკმაყოფილება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში რა, ჩვენი გამოკვება და სურსათის უსაფრთხოება და თლიანობაში ვერც ვლის ჯერჯერობით კოოპერატივები, იმიტომ რომ ჯერ ერთი ვაღიარო და მაგალითად დაახლოებით 300-მდე კოოპერატივა სამცხე ჯავახეთში რეგისტრირებული, მაგრამ აქედან ალბათ რეალური 10%-ია, 30. რატომ შეიქმნა თან დანარჩენი? აი ზუსტად იმისთვის, რომ ეს ბენეფიტები მიიღოთ, რაც მოყვებოდა ამას, ეს არის არასოდესავ არასამთავრობო ორგანიზაციების გრანტები და ასევე საგადასახადო ბენეფიტები, ასე ვთქვათ რა, შეღავათები. თუმცა ასე ვთქვათ, ეს იყო ბუმი იმ მომენტში. ეხლა ასე აღარ იქნება. პირველ ორ წელიწადში შეიქმნა კოოპერატივი ძალიან აქტიურად რა, ეს კოოპერატივი სახელმწიფოც უწყობდა ხელს. ო, სახელმწიფოც უწყობდა და მოტობლოგების პროგრამაცია. ხო, მოტობლოგების პროგრამი და ასე ვთქვათ, პატარა სატყუარები ჰქონდათ. ანკესები. სატყუარები. და ეს აი თქვენ ვიქნებთ, რომ მაინც ყველაზე უფრო მეტად კოოპერატივებმა მეფუტკრეობის მიმართულებით იმუშავა, ასე ვთქვათ. უფრო ჩემი აზრით უფრო კი და ასე ვთქვათ, დიდი პერსპექტივა აქვს კიდე მეცხოველეობაში ამას, ჩემი აზრით. მაგრამ მეცხოველეობას კიდე სხვა უფრო კომპლექსური პრობლემები აწუხებს, ვიდრე მაგალითად იგივე მემცენარეობას და იგივე მეფუტკრეობას. აი დიახ, რა შეგიძლიათ თქვათ, რამდენად არის სოფლის მეურნეობა პრიორიტეტი, გნებავთ სახელმწიფოსთვის და ანუ მთავრობისთვის, როცა ისინი განკარგავენ სახელმწიფო ბიუჯეტს, და გნებავთ ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის, რა შეგიძლიათ თქვათ, ბატონო გიორგი? პრიორიტეტი ანუ და იყოს თუ არა პრიორიტეტი შესაძლოა ასეც სადავო იყოს. მედიას როცა უყურებ და ვაშუქებთ და უცხერთ მედიას და ტელევიზორს, ანუ ჩანს რომ პრიორიტეტი არის, მაგრამ ცოტათი როგორც კი ჩაუღრმავდებით უკვე იმდენად მნიშვნელოვანი პრობლემები იკვეთება, რომ აი ამ პრობლემების მოგვარების გარეშე ვერ ვიტყვირო თქვა პრიორიტეტულია. მე შემიძლია თქვა იგივე მეფუტკრეობაში თქვა, რომ ქვაკუთხედი მეფუტკრეობაში, მეფუტკრეობის დარგის განვითარებაში, მე მგონია რომ არის ლაბორატორიული კვლევები.
ლაბორატორიული კვლევები, როგორც კარგი ნივთიერებების, ანუ თაფლში შემცველი თაფლში კარგი ნივთიერებების შემცველობით, ასევე ცუდი ნივთიერ დამაბინძურებლების კვლევების მიმართულებით. ანუ მე ესეთ რამე მინდა, ჩვენ რეალურად არ ვიცით რა თაფლი გვაქვს, რას ვაწარმოებთ და რას ვაწვდით ბაზარს და რამდენი ფალსიფიკაცია. ანუ შესაბამისი ლაბორატორიები არ გვაქვს ამას გულისხმობს. ლაბორატორიები არ გვაქვს. ტექნიკური რეგლამენტის, თაფლის ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებს კი ამოწმებს, მაგრამ სხვა კანონმდებარე აქტებით აკრძალულია თაფლში დაუშვებელია რაღაც ნივთიერებების არსებობა, იგივე ვთქვათ ანტიბიოტიკების, რომელიც გაწერილია, განსაზღვრულია, ვიცით ეს რა ნივთიერებებია და აი ამ ნივთიერებების არსებობას ვერც ერთი ქართული ლაბორატორია ვერ იკვლევს თაფლში საქართველოში. იგზავნება უცხოეთში. 6 თვის მერე როდის ჩამოვა პასუხი დაგვიანებით და როცა ჩამოდის უკვე ფაქტიურად რეალიზებულია პროდუქცია. ანუ ეს პროცესი დასრულებულია უკვე ის ეტაპია. კი, წარმოიდგინეთ, ეხლა თაფლის დაწურიდან 6 თვის მერე რომ მოგივა პასუხი რა უნდა ქნა? ხო, ვერ დაელოდები, ვერ ვერ. თუმცა ეს იმ თვალსაზრისით თუ შევხედათ, რომ შეგვიძლია უკვე მომავალი წლისთვის რაღაცები გამოვასწოროთ, ბუნებრივია, რომ აქ კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ აი ისე ლაბორატორიას მოყვევენ მიკვლევადობის პრობლემა. დაუშვათ აღმოჩნდა ვიღაცა თაფლში რაღაც პრობლემატურია, ხო, რაღაცა აკრძალული ნივთიერებები, დაუშვებელი ნივთიერებები. საიდან გაჩნდა? ფიჭიდან მოვიდა, ხელოვნური ფიჭიდან მოვიდა, საკვებიდან შევიდა, თვითონ მეფუტკრმა იმ დააბინძურა მედიკამენტების შეტანით. აი ეს მთელი ჯაჭვი პრობლემებისა, რომელიც არსებობს და ვერ მიკვლევთ რა, ანუ ლაბორატორიების კვლევის გარეშე ამის მიკვლევა შესაძლებელია. ანუ რა თქმა უნდა, მივხვდი, ანუ კი ფიქრობთ, რომ არის პრიორიტეტი, მაგრამ ისეთი პრობლემებია მოუწესრიგებელი, ფიქრობთ, რომ პრიორიტეტი რომ იყოს, პრიორიტეტი რომ გახდეს ეს ლაბორატორიული კვლევები ერთხელ და სამუდამოდ მეფუტკრეობაში და თაფლის სექტორში უნდა მოწესრიგდეს საქართველოში, აი ერთი კვირის განმავლობაში უნდა იდოს შედეგები რა, იმიტომ რომ ვერც ფალსიფიკაციას ვერ ვებზით ფაქტიურად რა, არსებობს ბაზარი გაჯერებულია ფალსიფიცირებული პროდუქციით, ფალსიფიკატორებაც ისწავლეს, დახელოვნენ და უმაღლეს სტანდარტებს აღწერენ ფალსიფიკაციაში და ლაბორატორიული კვლევის გარეშე ვერ ვებზით ამ კანონობას. დიახ. მე იმას დავამატებ ამ პრობლემატიკას და ასე ვთქვათ ამ მიდგომას, რომ რა თქმა უნდა დეკლარირებულია რომ სოფლის მეურნეობა პრიორიტეტია, მაგრამ ჩემი აზრით სულაც არ არის ეს ასე დეკლარირებული არ უნდა იყოს სოფლის მეურნეობა პრიორიტეტი არც ერთ ქვეყანაში არა, ნორმალურ განვითარებულ ქვეყანაში სოფლის მეურნეობა და ეს პირიქით ჩამორჩენილობას ნიშნავს რეალურად ქვეყნის რა, განვითარებადი ქვეყანა რო ვართ, მაგას კიდევ ერთხელ ხას უსვამს. ანუ არ არის სოფლის მეურნეობის ქვეყანა, სადაც სოფლის მეურნეობას თელეანში და პროდუქტი სოფლის მეურნეობის წვლილი ახლა ძალიან ცოტაა სოფლის საქართველოში. შაშან მაგალითად, შაშანს უბრალოდ ამ პერიოდში ჰქონდა გადაცემა და შაშანდელი სტატისტიკა მაგალითად უკუსლა იყო. წისვლა კი არის, უკუსლა იყო სოფლის მეურნეობის შექმნილი პროდუქციის. წელსაც არ ველოდები ის სიმართლე რომ გითხრა დიდ შედეგებს. ნახოთ რას გამოაკეთებს საქსტატის. და დიახ, ხას თუ გავუსვამთ იმ ფაქტს, რომ რამდენიმე ფერმერი ქმნის ამ პროდუქციას. აი ზუსტად ამისკენ მიმყავს რა, განვითარებულ ქვეყნებში სოფლის მეურნეობაში ჩართულია მაქსიმუმ მოსახლეობის 5%, ესეც ირიბად, ბევრი ირიბად. პირდაპირ ჩვენთან კიდე პირდაპირ არის ჩართული დაახლოებით მოსახლეობის 9%. 40% მაინც მინიმუმ. ეს არის კატასტროფა პირდაპირ მომბობა. ანუ რეალურად 40 ქვეყნის მოსახლეობის 40% ქმნის მთლიან შიდა პროდუქტის მხოლოდ 5%. ეს არის ძალიან შემაშფოთებელი ციფრი რა. და ეს არასწორი ციფრია რა, პირდაპირ ვამბობ, სხვა სექტორები ბევრად განვითარებული უნდა იყოს და სოფლის მეურნეობაში ძალიან ცოტა ხალხი უნდა იყოს ჩართული და მექანიზაცია და ინტენსიფიკაცია, ეგრეთ წოდებული სოფლის მეურნეობის ზომიერი ინტენსიფიკაციას გულისხმობ და არა, ასე ვთქვათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს უნდა იყოს დეკლარირებული და ამისკენ უნდა წავიდეთ და არა ხალხის ესეთი მოწოდებები მესმის ძალიან უცნაური რა, დაუბრუნოთ სოფელს, მოსკლეხი სოფელს.
30 რაღაცები, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა პირდაპირ მომბო. ამით უსმოთ ხას, რომ ჩვენ ბუნდებით, გვინდა დაუბრუნდეთ სადღაცა 19-18 საუკუნეში, ხო? რაღაცა ფეოდალურ ზონას ყოველ. დაგიტით რა, ვერ ვიტყვით რომ არიხარჯება თანხა, აშკარად არის გარკვეული თანხა გაწერილი და არც ისე ცოტა დამცირე, თუმცა არ გვაქვს შესაბამისი შედეგი. როგორ ფიქრობთ, ბრატომ, სად არის პრობლემა? ალბათ თანმიმდევრულობაში, მიზანმიმართულობაში. მე ჩემი აზრით კიდე დავამატებ, ჩვენ ქვაკუთხეთს პრობლემების ქვაკუთხეს. ეს არის სოფლის მეურნეობა, რა არის მთლიანობაში. ქვაკუთხედი არის მიწა. დიახ. მიწა თუ არ აქვს იმ ადამიანს, ვინც არის უშუალოდ ჩართული და მცოდნე ამ მიწის გამოყენების დამუშავების, მე ფუტკრა იქნება ეს მეცხოველე ფერმერი თუ მემცენარეობაში ჩართული ფერმერი. ეს არის უკვე დანაკარგი. ჩვენთან კიდევ სახელმწიფოს უკავია ძალიან დიდი ფართობების მიწის რესურსების და ის იმ ადამიანებს, ვინც არ იყენებს სწორედ. უბრალოდ წვალობს. ეს მე არასწორედ შეიძლება ვიღაცამ არასწორედ გაიგოს, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ არის ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც უბრალოდ ფლობს მიწას და ვერც იყენებს ეფექტურად. მიწა უნდა მოიტანოს ფული და არა უნდა იყოს ან დაუმუშავებელი, ან კიდევ ისე დამუშავებული, რომ არც ეფექტი მოუტანოს თვითონ ამ გლეხს, ვინც ამუშავებს და ესე წლიდან წელზე, ასე ვთქვათ. დიახ, რომ იყოს დავშოთ თქვენზე დამოკიდებული, რას მე როგორ დავხარჯავდი ამ ფულს? დიახ, ანუ პრიორიტეტად რას გამოყობდი? პრიორიტეტად გამოყობდი, არ ვიშერდი ერთ დარგს სოფლის მე ერთ სექტორს, მაგალითად ვთქვათ მემცენარეობას, ან მეცხოველობას, ან მეფუტკრეობას, ყველა პრობლემას მოვაგვარებდი ვთქვათ იმერც მიუხედავად ანუ თელ ძალისხმევას მოხმარდი ერთი სექტორის დაქოქვას, ასე ვთქვათ, სისრულეში მოყვანას, ამ პრობლემატიკების აღმოფხვრას და შემდეგ გადავდოდი მეორე სექტორზე, ვთქვათ. ამ 130 მილიონს წარმოგიდგენიათ თქვენ ან პრივატის მეურნეობის განვითარება, ხო? ბატონო, ან უნდა გავზავნოთ მაშინ დაფინანსება და ინვესტიციები ამ მიმართულებით. აი ამ ცირე ინვესტიციებით შეიძლება ვთქვათ ერთი სექტორი განვავითაროთ. რამდენიმე წლის განმავლობაში ინტენსიურად მოხდეს ამ კურირება ამ სფეროზე. ეს სფერო რო ამოიხარჩება და დაიწყებს და მოგებაზე გავა, შემდეგ გადავიდეთ თქვა მეორე სფეროზე, მესამე სფეროზე და ალბათ მე ასე მგონია რა. ა პირველ რიგში მე ისე ვიმეორებ ქვაკუთხედიდან, მიწიდან გამომდინარე, უნდა იყოს რა თქმა უნდა პროგრამები, სხვადასხვა პროგრამები უნდა იყოს, მაგრამ უფრო ეფექტური ვიდრე ანუ სახელმწიფო პროგრამები უნდა იყოს. აფმას პროგრამს 70 მილიონი, რომელიც 73 მილიონი, რომელიც დაიხარცა 63 ჯავახეთში 6 წლის განმავლობაში, ხო, არასრულ 6 წლის განმავლობაში, უფრო ეფექტური უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით. თვითონ აღიარებენ ამას მე არ ვარ მარტო. თვითონ ამბობენ, რომ მაგალითად დაზღვევის აგროდაზღვევის პროგრამა ძალიან დიდი ხარვეზებით მიმდინარეობს. დიახ, ამაზე თქვენს გამაკვლევილ ყურადღებას შეხვედრაზე, დიახ. იმ მცირემეციან ფერმერზე, რომელიც 4 წელი ასე ვთქვათ, იყო სასუქის დარიგების და რაღაცა მოხნის უფასო მოხნის პროგრამა, ისიც რომ თლიანობაში რომ არაეფექტური იყო, თვითონაც აღიარებენ ამას. ანუ რა თქმა უნდა, ჯობია რომ მიმართულებები გამოიკვეთოს და უფრო მეტი მიწა დამუშავდეს და მეტი მოგება მოგცეს რაც თავარი ამ მიწა. და არა ისე მაგალითად წინა ხელისუფლებასაც ჰქონდა ასეთი პროგრამები. თუ გავხსენებთ ძალიან ძალიან კარგად გავხსენოთ სიმინდის პროგრამა. დიახ. ჰიბრიდული სიმინდის პროგრამა. რეალურად ეს იყო ნაჩქარევი პროგრამა იმ დროს, ეს იყო მე მგონი 2009 თუ არ ვცდები, შეიძლება 2010. ძალიან ეფექტური შეიძლება გამომდგარიყო ეს პროგრამა. მაგრამ არასწორმა მიმართულებამ და ნაჩქარევმა და ნაბიჯებმა, ხო, მოიტანა ის, რომ თლიანად უცბად ერთ წელიწადში, ასე ვთქვათ, დაიწყებას მიეცა ეს პროგრამა სასწრაფო წესით და გადახაზეს დიდი, ასე ვთქვათ, დიდი ჯვარი დაასვეს ამ პროგრამას. თორე სიმინდის და მაგალითად მარცვლეულის პროგრამა საქართველოში ძალიან ეფექტური შეიძლება გამოდგეს, უბრალოდ სწორი და თანმიმდევრული ნაბიჯებია გასაგებია. იცით, ყველაფერზე, ყველაფერთან დაკავშირებით, რომ ხელი არ გავიშვიროთ სახელმწიფოსკენ, თავად
ფერმერები და ის ადამიანები, რომლებიც არიან ჩართულები გარკვეულ პროგრამებში, ხო გნებავთ იგივე კოოპერატივები ავიღოთ. ჩვენ თქვით, რომ ძალიან ბევრი კოოპერატივია შექმნილი და მათი მხოლოდ ნაწილი მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდნენ. პრობლემა ხომ არ არის ფერმერების, ესე ვთქვათ, როგორ არ ვთქვათ, დამოკიდებულება, მიდგომა, მენტალიტეტი, კი აი ეს მოდოდა. არის ფერმერების დიდი უმრავლესობის პრობლემა ეს არის, მაგრამ არის სახელმწიფო პოლიტიკა პირდაპირ ვიტყვი, რომელიც რეალურად გეუბნება სახელმწიფო, რომ მე ვერ დაგიცავ შენ მაგალითად იგივე თურქულ პროდუქციისგან. ანუ როცა გლეხს მოყავს თავის მოსავალი, ეს არის აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ხო? და ამ დროს უნდა დაიწყოს რეალიზაცია. ძალიან დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, იმპორტი ხდება IAP პროდუქციის, სხვადასხვა მიზეზების გამო ხდება ესეც. ხან ირანში პრეზიდენტი დაარიგებს სათესლ კარტოფილს და ირანში ძალიან დიდი მოსავალს მიიღებენ ამის გამო და IAP იქაური პროდუქცია, ხან თურქეთში ხდება ეს იქაური პროგრამის ჩვენ ვერ აკონტროლებთ და სახელმწიფო ჩვენი სახელმწიფო კიდე გვაუბნება, რომ მე ვერ დაგიცავ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება და იმის კარტოფილი თუ IAP-ია უნდა შემოვიდეს, რა ვქნა. აი ეს მიდგომა სახელმწიფოს არ ჭირდება ჩარევა უშუალოდ და ფირფულიც არ ჭირდება. ანუ მიდგომები და პოლიტიკა უნდა. დაგიგება, არა, პოლიტიკა მთავარი, ნება მთავარი, რომ ჩვენ გვინდა ფერმერის დაცვა, ადგილობრივი ფერმერის დაცვა, ეს არის მთავარი. მეფუტკრის დაცვა გვინდა, ქართული ქართველფუტკრის დაცვა გვინდა. კი ბატონო, ეს პოლიტიკა უფრო განკაცრდეს სიტყვაზე საბაჟო და სხვადასხვა პოლიტიკი, ასე ვთქვათ, რეგულაციებით. იგივე რომ ქართველი ფერმერი იყოს დაცული და ქართველი ფერმერმა იცის გამოს ფულის ხარჯვაც. მე ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, smart ფერმერები, ასე ვთქვათ, ჭკვიანი ფერმერები მინახია, რომლებიც ნენგელა ვითარდებიან, მაგრამ უფრო დიდი ნაბიჯები შეეძლო განვითარება თუ შედეგს რომ ხედავდნენ და მიღებული პროდუქტის გასაღების ბაზარს. დიახ, თქვენაში ხედავთ გამოსავალს და უნდა დავასრულოთ. გამოსავალს ხედავ იმაში, რომ ამ ფერმერებს, იმ ფერმერებზე მაქვს აქცენტი, მაინც ვინც რაღაცნაირად სიგარებს შეეგუა და ხელის განძრევა არ უნდა და ჩამოკიდებულია სოციალურ დახმარებაზე. დიახ, ასეთებიც არსებობენ, ბუნებრივია. რა თქმა უნდა, აი ეს საზოგადოება რაღაცნაირად უნდა ამოიქოქოს რა. რაღაცა არ მომეროს ოფის მეურნეობაში, სხვა სფეროებში უნდა ჩაერთოს ეს ხალხი. ეს ხალხი უნდა დამოკიდებულებები უნდა შეცვალონ, ან დაანება თავის ოფის მეურნეობას, ან თუ არიან ოფის მეურნეობაში მიხედონ იმ საქმეს ისე, როგორც საჭიროა. დიდი უმრავლესობა შეგუებულია სიგარებს და ჩაკეტილია თავის ნაჭუჩში და ზის და იმ ნაჭუჩში და ვერ გამოსულა რა და ეს ალბათ სოციალური პრობლემაა. აი ამ ბოლოს ძალიან აქტუალური იყო ეს უცხოელების მიწებზე რა, უცხოელების დაყიდვაზე და ასე შემდეგ. მეც ვეკითხები, რომ თლიანობაში ხო ასე თავისუფალი და არც ერთ ქვეყანაში არა, იაპონიაში ვიყავით, მე გოგაც არ ნაყოფი და იაპონიაში მიწას ვერ იყიდი ასე რა, ვერასოდეს უცხოელი ვერ დასახდება, თუ იქაურზე არ ახარ დაქორწინებული და ასე და ასე შემდეგ რა. და მეორე პრობლემა ის არის, რომ უცხოელების პრობლემა დღეისათვის იმდენია არ არის ნამდვილად, აქ ჩვენ გვაქვს უფრო შიდა პრობლემები გვაქვს. უცხოელებით რატო არ ამუშავებ მიწას და ისა რა ქვია, რაღაც აუცილებლად უნდა აწარმოო. ისინი აწარმოებენ კიდე, ჩვენას ვაკეთებ, ჩვენ ფერმერები დასაკეთებენ. ჩვენს გვიყრია ეს მიწები, საკუთრებაში არსებული მიწები. მაგრამ რეგულაცია უნდა იყოს, სახელმწიფო ამას ვერ ბედავს. ეხლა რის გაბედავზე მეუბნები. უნდა იყოს კაცრი რეგულაციები, რომ თუ არ ამუშავებ, ხო? მაგალითად, წელს დაგიწესებ 100 ლარს. მომავალ წელს გაგიზრდი ამ გადასახადს, თუ არ დაამუშავო, კი ბატონო. გეგდოს მიცა, მაგრამ 200 ლარს გადაგახდებინებ. თუ მესამე წელიწადს 300 ლარს გადაგახდებინებ, იგივე ნაკეთები. და ბოლოს მიდგომები უნდა შეცვალოს სახელმწიფო. ხო, წელი, თუ არ დაამუშავე მიცა, ხო? ჩამოგართმე, პირდაპირ ჩამოგართმე. და დავავატებდი ბატონო გულარ, აი ამ ჩამორთმეული მიწების მე შემდეგ იჯარით გაცემა უნდა მოხდეს ჩემი აზრით. აი ამ სახელმწიფო, მაგრამ ამას ვერ ბედობს სახელმწიფო, იმიტომ რომ სოციალური და ასე ვთქვათ რევოლუციური შეიძლება მოყვეს ამას რა. დიახ, ამას ალბათ ამ პროტესტი შეიძლება ქრისტიანული პოლიტიკის გატარება შესაძლოა მოყვეს ნამდვილად გაწეული პროტესტი. ვერ აკეთებს მეორე მხრივ იმ პოლიტიკას, მაგალითად იგივე მიწის ბოლო-ბოლო დაკადასტრების პრობლემას. დიახ, თუმცა ისეთი პრობლემები გვაქვს ჯერჯერობით ამ მიმართულებით მოუგვარებელი, რომ
სახელმწიფოს მეურნეობა ის სფეროა, რომ ნამდვილად ცოტა დროა ჩვენი გადაცემის ფორმატი დიახ, ამოიწურა, უნდა დავასრულოთ, მოკლედ როგორც მოვისმინეთ, მთავარი ამოსავალი ჩვენი სტუმრები ფიქრობენ არის იმაში, რომ სახელმწიფომ გაატაროს ხისტი პოლიტიკა სოფლის მეურნეობაში, შეგახსენებთ, რომ სამხრეთის კარიბჭის გადაცემის კვირის აქცენტი სტუმრები იყვნენ ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის დირექტორი გურამ ჯინჭოლაძე და ფერმერთა საბჭოს თავმჯდომარე ბატონი გიორგი მერაბიშვილი, კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად, ნახვამდის.